დღეს 22 საათზე. ინტელიგენციის ვარი ეპოქაში ეს არის cash rebate-ის პროგრამა, storytelling-ი შენი ქვეყნის. Oh my god, ვერ ვიჯერებ, რომ ეს ყველაფერი present continuous-ში ხდება, ხალხო. ვისი ტვინის brainstorming-ის შედეგია ეს result-ი, რაც დადგა აი ამ Frauchen Tikას resignation-ის გამო. თუ განსხვავებულ აზრებს ატარებ, კუნთბაგარ ბიჭებს გადაგაბარებ, აქ შეჩნურ დიქტატურას ვამყარებ. იქ რაღაცა კითხულობს, რაღაცა ლოცვებს, აცხადებს, რომ აი ჩვენ დღეს გაიმართება ეს ღონისძიება ეკლესიაში და კვირას წირვაზე დგას, ორშაბათს კითხულობს ლექციას, როგორ მოვატყოთ ღმერთს. გადავწყვიტეთ, რომ ჩვენ დავიცვათ ქართული ზღაპრები და ზღაპრის გმირები. ჩვენ დავიცავთ 100 ფურცელას, 100-ვე ფურცელს. მომავალში თვითონ მწერლებსაც გააკონტროლებენ, რამე ისეთი რომ არ დაწერონ. მაგალითად, მიხეილ ჯავახიშვილს რომ ეცხოვრა ჩვენს ეპოქაში, ერთი სამჯერ დახვდებოდნენ ჯაყოს ხიზნების გამო. ილია ჭავჭავაძეს მოჭიდავების არმია დახვდებოდა ბედნიერი ერის დაწერის გამო. ეთერში ნამდვილი ქართველია, ქვეყნის ძირცებას ვაბარებ. მგონი მოვიდა ჩვენ დროს დიდხანს ველოდით და როგორც იქნა მართლა მოვიდა. ეს ვისთანაც ცხოვრობდი გადაირია და აღმოჩნდა რომ ეს კლინიკაც იყო ჩვენ ლოს-ანჯელესში იყო და ეს ჩვენც ლოს-ანჯელესში ვიყავით და უნდა მივიდეთო აქ. მე ვიყავი პირველი ვინც მივიდა მაიკ ჯექსონის სატანავში. საბოტაჟის ნაცებმა რომ შუქი ჩაგვიქრეს, დროა მაგათ აკრძალვაზე ყველა დაფიქრდეს, ასაკრძალია. ვანოს შოუ, პირველი იუმორისტული შოუ TV1-ზე. გადაცემის სპონსორია PSP. ყველაფერი რაც თქვენს ჯანმრთელობასა და სილამაზეს სჭირდება. PSP, ჩემი ოჯახის აფთიაქი.